ჰედიე. აა, საჩუქრები მოვიდა. 10 წლის დავითს მეოთხე სტადიის ავთვისებიანი სიმსივნე, რბილი ქსოვილების რაბდიოსარკომა დაუდგინდა. სწრაფად პროგრესირებადი აგრესიული ფორმის სიმსივნე პირდაპირი მნიშვნელობით ცოცხლად ჭამს ბავშვს. სიმსივნე მოდებულია თავის ტვინში, თვალები, მთლიანი სახე, ყელი, ყურები. დიახ, ვერაგი სარკომა პატარა ანგელოზის ზვლებსა და ქსოვილებს ჟამს. დავითი ჯოჯოხეთურ ტანჯვას გადის. ბავშვი ამჟამად თურქეთის ერთ-ერთ კლინიკაში იმყოფება, სადაც მას 17 საათიანი ოპერაცია ჩაუტარეს და 2 კილოგრამიანი სიმსივნე ამოკვეთეს. ქიმიოთერაპიის და მესამე ოპერაციის გარეშე ბიჭუნას გადარჩენის შანსი არ აქვს. დავითის სიცოცხლე დღეს 51,000 დოლარი ღირს. ეს პატარა ანგელოზი ცოცხალი დაგვიბრუნდება სამშობლოში თუ უცხო ქვეყნის მიწაზე სამუდამოდ შეწყვეტს ფეთქვას ბავშვის კეთილი გული. ეს მხოლოდ თქვენზეა დამოკიდებული, ღვთისნიერო ადამიანებო. ბავშვის სიცოცხლის წამზომი ჩართულია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.